მწვანეთა პარტია არჩევნებში მონაწილეობას არ მიიღებს. ამის შესახებ დღეს პარტიის ლიდერმა გიორგი გაჩისილაძემ განაცხადა. მის თქმით, პარტია მხარდაჭერას კოალიცია ქართულ ოცნებას უცხადებს, რის გამოც საკუთარ კანდიდატებს არ ასახელებს. დღესვე გიორგი გაჩისილაძემ სხვა ოპოზიციურ პარტიებსაც მოუწოდა მხარი დაუჭირონ ქართულ ოცნებას, რათა ოპოზიციამ არჩევნებში გამარჯვება შეძლოს. რეალური ურთიერთობის კონტურები მე იმის გარეშე, რაღაცა პარლამენტ საქართველოს პარტიამ არსებული პოლიტიკური სიტუაციის შეფასების შემდეგ მიიღო ძალიან სერიოზული პარტიისათვის გადაწყვეტილება, რომ პარტიამ აღარ მიიღოს ოქტომბრის არჩევნებში მონაწილეობა. იცით ჩვენ, რომ რეგისტრირებული პარტია ვართ, ყველა უფლება და ეს მივიღეთ, იმიტომ რომ არ გვინდა რომ დაიკარგოს ხმები, რომელიც აუცილებლად მოაკვდება რეალურ ოპოზიციას, როგორც არის ბიძი მილიმანიშვილის ქართული ოცნებით.